ეკონომიკის სამინისტროს CFD სქემის ფარგლებში მეორე სიმძლავრის აუქციონების გამოსაცხადებლად ემზადება. მინისტრის მოადგილე რომეო მიქაუტაძე ამბობს, რომ მეორე სიმძლავრის აუქციონი მომავალ თვეში ჩატარდება და აუქციონზე გამოტანილი იქნება 600 მეგავატის სიმძლავრის სადგურები, როგორც ირკვევა, მათ შორის იქნება მარეგულირებელი ჰიდროელექტროსადგურების პროექტებიც. მეორე აუქციონის, ესე ვთქვათ, სიმძლავრე იქნება დაახლოებით 600 მეგავატი და ამ 600 მეგავატში, რა თქმა უნდა, უკვე საშუალება იქნება, რომ მარეგულირებელი სიმძლავრეც გამოქვეყნდეს სხვა იმ სიმძლავრეებთან ერთად, რაც აქამდე იყო გამოქვეყნებული გულისმოფრა ჰიდროს მოდინებაზე არსებულ სადგურებს, ასევე მზის და ქარის ელექტროსადგურებს. კერძო სექტორისთვის კრიტიკის მთავარი საგანი ამ ეტაპზე ის მედიანური ტარიფია, რაც პირველი სიმძლავრის აუქციონის დასრულების შემდეგ ჰიდროს, მზის და ქარის ელექტროსადგურების პროექტების შემთხვევაში დაიდო. აუქციონის კომისიის მიერ განსაზღვრული მედიანური ტარიფი ჰესების შემთხვევაში 6.85 ცენტს, ქარის ელექტროსადგურების პროექტების შემთხვევაში 6.82 ცენტს, მზის შემთხვევაში კი 6.37 ცენტს შეადგენს. ქარის ენერგიის ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მშენებლობის ლოგისტიკისა და ტექნოლოგიური ხარჯების გათვალისწინებით ინვესტორებს აღნიშნული ტარიფის პირობებში პროექტების განხორციელება და ჩადებული ინვესტიციის ამოღება ძალიან გაუჭირდებათ. ტარიფები, რომლებიც გამოიცხადა ქარის ენერგეტიკაზე, მზის ენერგეტიკაზე, 6.7 ცენტამდე, ეს ფასები თანამედროვე გამოყატულებას იმ ფასებს არ შეესაბამება, ის დაბალია. ძალიან გაუჭირდებათ ინვესტორებს და იმ ბიზნესმენებს, რომლებსაც უნდათ ინვესტიცია გააკეთონ ენერგეტიკაში და მერე მისი ამოღება, აი ამ ტარიფებით რა. მათ თქმა უნდა 15-წლიანი გარანტიას კარგი არის ამის განმავლობაში, მაგრამ ყოველდღიური გამოსყიდვის ფასი, ანუ მშენებლობის ფასი და თვითონ გენერატორების ფასი ძალიან გაიზარდა ამ უკანასკნელ 2-3 წლის განმავლობაში, როცა დაიწყო ეს კრიზისები რა. გაძვირდა კინა, გაძვირდა ლოგისტიკა, კინა გაძვირებულია ინვენტარი, მიახლოებით 40%-ით არის გაძვირებული გენერატორები, ლოგისტიკა არის გაძვირებული თითქმის 75-80%-ამდე გადმოზიდვის და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმ საინვესტიციო ხარჯებს აწვევს. ადეკვატური მედიანური ტარიფის მნიშვნელობაზე საუბრობენ მზის ენერგეტიკის სექტორში მოქმედი კომპანიებიც. ბევრი რამ არის ახალი, პირველად კეთდება და შეიძლება ის შეცდომები, რომელიც იქნა დაშვებული პირველ ჯერზე, იყოს გამოსწორებული და კონდეს უკეთესი შედეგები უკვე მეორე აუქციონზე. ჩვენ აქტიურად ვადევნებთ თვალს ყველა იმ დაინტერესებულ პირს, ვინც გეგმავს, რომ შევიდეს ამ აუქციონში, მათ შორის კონსულტაციებს უწევთ, ვაძლევთ რეკომენდაციებს, რათა მათი მოლოდინები და მოსალოდნელი შედეგები იყოს თანხვედრაში ერთმანეთთან და მათ იმედგაცრუება არ ქონდეთ. ჩვენ ძალიან დიდი სურვილია, რომ ტარიფი იყოს დაბალი, თუმცა იყოს ადეკვატური იმისთვის, რომ ამ პროექტების განხორციელება რეალურად შესაძლებელი გახდეს. CFD სქემის მიხედვით სახელმწიფო 15 წლის განმავლობაში იღებს ვალდებულებას, რომ აუქციონში გამარჯვებულ ფასად გარანტირებულად შეისყიდის ელექტროენერგიას. ეს მექანიზმი მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც გამარჯვებული ფასი, ეს არის ის ფასი, რომელსაც ინვესტორი აუცილებლად მიიღებს. ამიტომაც საბანკო დაწესებულებებმა, რომლებიც უნდა გასცენ სესხები ესეთი ტიპის ობიექტების მშენებლობისთვის, იციან, რომ გარანტირებულად მიიღებს ინვესტორი კომპანია ამ თანხას და შესაბამისად მიიღებს ამ შემოსავალს, ამდენად ისინი უზრუნველყოფილი იქნებიან სწორედ და გარანტირებული იქნებიან ფინანსურად. ჰიდროსადგურების მშენებლობა ჩვენთვის არის სასიცოცხლო აუცილებელი, ვინაიდან ეკონომიკის ზრდის ადეკვატურად ენერგიაზე მოთხოვნა იზრდება, ჩვენს რეგიონში ენერგია ძვირდება, სწორედ ამიტომაც, რომ არ ვიყოთ იმპორტზე დამოკიდებული და გქონდეს საკუთარი ენერგია და ვიყოთ უფრო მეტად ენერგოუზრუნველყოფილები, ამისთვის მნიშვნელოვანია მარეგულირებელი და შედარებით მსხვილი სადგურების მშენებლობა. პირველი სიმძლავრის აუქციონს 24 გამარჯვებული ჰყავს, სანამ ენერგეტიკული ბირჟა ამოქმედება, CFD კონტრაქტის ფასებად ESCO-ს საბალანსო ბაზრის ფასი იქნება აღებული. CFD სქემით მომდევნო 3 წლის განმავლობაში ჯამში მთავრობა 1500 მეგავატის სიმძლავრის სადგურების მშენებლობის ხელშეწყობას გეგმავს. მათი განცხადებული პოზიცია, რომ ამ სქემით ენერგეტიკაში 5 წლიანი უძრაობის ხანა უნდა დასრულდეს.